გამარჯობათ მეგობრებო, დღეს 3 ოქტომბერია. ეხლა ძალიან მაგარ ადგილას ვართ. მოკლედ სვეტიცხოვლის ჩვენი წმინდა ტაძრის გუმბათში ვართ. პატარა სამუშაო ქონდა. იქეთ ცოტნე ყავს, ხალხი და ტურისტები არიან ბევრი. მოკლედ ამ წმინდა ადგილიდან კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ ჩვენ არ შევეგუებით რუსულ რეჟიმს, ივანიშვილის რეჟიმს და სანამ ცოცხლები ვიქნებით, მე პირადად სანამ ცოცხალი ვიქნები, სიცოცხლე ერთი გვაქვს, სამშობლო მეთორი ერთი გვაქვს და ამ ერთი სიცოცხლის გატარებას ტყვეობაში, რეჟიმის ტყვეობაში, რუსების მონობაში არ ვაპირებ. ღმერთმა ხელი მოგვიმართოს და შეგვეწევა უფალი ბოროტების წინააღმდეგ ბრძოლაში. რაც მეტი ვიქნებით ერთად, მით უფრო ძლიერები ვიქნებით. ჩვენ კი გავუძლებთ, არ დავიღალებით. შევხვდებით ხვალ დღეს და მერეც რა სანამდეც საჭირო იქნება შევხვდებით. ეს მთავარია. სამშობლოსათვის, ჩვენი ქვეყნისათვის ბრძოლაში..